ზუგდიდან ფეხი ჩამოსულ ქალბატონს პატრულმა პრეზიდენტის რეზიდენცია იძულებით დაატოვებინა. გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი დაბიძის დედა ქეთევან გადელი ამბობს, რომ ღამის 2 საათისთვის მასთან საპატრულო პოლიციის 30-მდე თანამშრომელი მივიდა და ზუგდიდში დაბრუნება მოსთხოვა. უარყოფითი პასუხის შემდეგ კი პოლიციელებმა ქალბატონი ძალის გამოყენებით საპატრულო პოლიციის მანქანაში ჩასვეს. დაბიძის დედა ამბობს, რომ მას სხეულზე დაზიანებები აღენიშნება. ქეთევან გადელი იხსენებს, რომ მას ზუგდიდისკენ საპატრულო პოლიციის რამდენიმე მანქანით მიაცილებდნენ. მასთან ერთად მისი შვილი ლიკა დაბიძეც იმყოფებოდა. დაბიძის დედა მისი შვილის კვლელობის ობიექტურად გამოძიების მოთხოვნით პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვდა. ის ზუგდიდიდან თბილისში პროტესტის ნიშნად ფეხით ჩავიდა. ამჟამად ქალბატონი ზუგდიდის პროკურატურასთან გეგმავს მჯდომარე აქციის გამართვას. და ამისიან ერთი 25-30 პატრული იყო და მითხრეს თავის კამერით, მითხრეს, რომ აქ უკანონოდ ზიხარო პრეზიდენტი წინო და უნდა აგიყვანოთ და წაგიყვანოთ სახლში. მე უარი უთხარი, მაგრამ მომიკიდეს ხელი. აი ჩემი სურათი, ბავშვის სურათი რანაირია, გამიტეხეს, გამინადგურეს. ახლა ჩემი ხელი რო დაინახოს, სურათი დაშავებული ვარ, აი ხელის მონაკიდი. და გვითხრეს, რომ ჩვენ ყაჩაღები არა ვართო, ჩვენ არაფერი არა ვართო, ქალბატონო ნუ გეშინიაო, ოღონდ შენ უნდა წახვე, წაგიყვანო და ზუგდიდში.